დავიწყოთ იქიდან, რომ მე დიდი იმედი აქვს, რომ ამ კანონ პროექტს არ მიიღებენ. იმიტომ რომ მკვეთრად ნეგატიური პოზიცია ხო დონორების მხრიდან, იგივე დონორების დამფინანსებელი სახელმწიფოების მხრიდან. მეორედ საერთოდ ვერ ხედავ საჭიროებას ამ კანონის მიღების. Da, tu gadavkhedavt fermerebis sakmeanobas, ai bolo 30 tslis ganmavlobashi auareba grantebi gaitsa arasamtavrobo saertashorso organizatsiebidan, adgilobrivi arasamtavrobo organizatsiebidan grantebi fermerebis saqiroebisatvis. Bevri treningi chatarda, igive bazris tsdomebze, igive tsarmoebaze, igive evrokavshirtan, ase vtkvat daakhlobis da assotsirebis mimartulebit fermerebis fermerta produktsiis tsarmoebaze. ხშირ შემთხვევაში ყოფილა წლები, რომ ბევრი ფერმერისთვის სწორედ 20%-ზე მეტი ყოფილა საგრანტო შემოსავალი, იგივე ტრაქტორების სახით და მოწყობილობა დანადგარები, სამაცივრო დანადგარები და ასე შემდეგ. ეხლაც ამ წუთშიც საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, კონტრიბუცია არის არასამთავრობო ორგანიზაციების და საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების მხრიდან ფერმერული მეურნეობის განვითარებაზე. Ну, რატომღაც გონია, რომ ეს ხელმისაწვდომობა გაქრება. Da, nu, fermerebs jer isedats ra situatsiashe ar saqvalo beuri problema sheekhnebat igive da vechop ro sakhelmtsipos khridan ikos ase vtkat isetive mzaoba svatashors ekhla rasats sakhelmtsipo grantebs gasebda ragats proektebi aks sobstvenodobis mimartulebs tsore donorebis dafinansebulia beuri problema sheekhnebat fermerebs chemi gadmos ara kholot fermerebs zogadat qela mokhalakhes ekhneba problema plus amas ჩემი გადმოსახედიდან რაზეც აპელირებენ ხშირ შემთხვევაში ხელისუფლება და ხელისუფლების მომხრე ადამიანები, რომ ნუ გამჭვირვალობის თვალსაზრისით ყველა დონორ ორგანიზაციას ყოველწლიურად ანგარიშები აქვს გამჭვირვალობის სადმიდის თანხა, როგორ დაიხარჯა, რამდენი საწავი, აი თეთრების სიზუსტით ხდება ეს ყველაფერი. ასე რომ საჭიროება თვითონ ამ პროექტისა საერთოდ თვითონ ევროკავშირში წერ ქვეყნებს აქვს კეთრად ნეგატიური დამოკიდებულება და ნუ აი ბოლო შეხვედრებიც თუ ნახეთ ის პირდაპირ მიანიშნებენ, რომ არ არის არ უნდა მიიღონ ეს კან. სავარაუდოდ შეიძლება რაღაც ჩარჩოებშიც მოვექცეთ და რაღაც ჩვენი პროდუქციიდან რაღაც უცნაური საუბრები მიდის, რომ ევროკავშირი ჩვენ არ გვჭირდება ხელისუფლების მხრიდან და ამ დროს ერთ-ერთი ყველაზე მზარდი, დიდი და სტაბილური ბაზარია ევროკავშირი. ნებისმიერი ფერმერის მიზანი საბოლოო ჯამში არის, რომ პროდუქციის რაღაც რაოდენობა მაინც იქ გაყიდოს. თვლი ეს იქნება საკმაოდ დიდი დაბრკოლება ჩვენთვის, ყოველ შემთხვევაში ოცნებისთვის მაინც. ჩვენი ოცნებისთვის, იმათ ოცნებისთვის არა.